24 ans, 7 victoires, dont 2 KO, 2 matchs nuls. Hugo, le bon. Combat professionnel, Вообще верги, ай, весь, оча, верги, где бы сайт, что я был, вера. Лефтема, верги, да, ты. Эй, мандин, да, ты, оча. Лефтема, лефтема. Да, ты, гай, я. Дигари, дигари. Гужа, ты. Лефтема. Ай, бичи, оча. Магистина Хелис, когда еще утром байкер в Марске на пичу? Нам шить до пчела, похей до вагара пчела. Ай, эсэ! Магистина Хелис, когда еще утром в Марске на пичу? Уча! Айя, айя, джабу, айя, айя, бичиха. Аргат ми ко пчела, аргат, ай, эсэ, ай, эсэ. Наха, свайцы, не греме да. Démarrage de la seconde reprise. Ай, пане, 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 ай, пане,
აჩვენე. ოღონ მე უკან ახალი შეულებინოთ უნდა გადავკდო, ვიცი მართალ ეგრე ვერ მოვატყო. ეს კალაკების მიახოლე. ოჩა, ოჩა, კარგია. აჩვენე, აჩვენე, ჩამოვარდნა ეგრე პირდაპირ. ოპა, ოპა, კარგია. კიდე. ესე, კარგია. კიდე. დაყავის მე. აია, კარგა მიყავ. ესე, კარგა მიყავ, ჯაბა, კარგა ბზოლა, ესე. დაიჭირა, დაიჭაბა და დაიჭი. ოჩა, გენასვალე, არ იჩხარო. აი ბიჭი, არ იჩხარო, არ იჩხარო. Fin de la seconde reprise. Démarrage de la troisième reprise. Ocha, ocha. Ocha, malati. Ocha, malati. Ocha, malati. აი ბიჭი, აი ბიჭი. მაგარი დაცება, ჯაბო, მაგარი დაცება. არის ხარ, არის ხარ. აი ესე, არის ხარ. მანძილი უნდა, ჯაბო, მანძილი, მანძილი, ჯაბო, მანძილი. აი ესე, აი დადეგი დაცება. იგარი ბიჭი, მაგარი ბიჭი. შეაპარე, შეაპარე. აგო ხუევი, ახლოს ყავს საციებს. აი ესე. ეგ უნდა შეუძლეს ახლა. ახლოს არის. შენი აბზოლა, ჯაბა, შენი აბ, კარგად მიყავს. შეაპარე. აი ეგ. და მუცელი ეგ მეზე. ესე! აი ბიჭი, აი ბეგარი. ოჩა, ოჩა, ოჩა. არა შეიძლება. აი ჯიბა. დაგიმულია ჯაბა, ხელს ვერ მოგარტყავს, ეგა ეთამაშეს, მე თამაში. ხელს ვერ მოგარტყავს. ოღონდ არ მოდუნდე. ოჩა, ოჩა. ოჩა! აი ბიჭი. მაგარი ბიჭი ხარ. აი ესე გარჩი. ოკა. აი ჩემი და ბაკაო. მაკოში და ზატაჩი. ჩემი და მაკოში. ოღონდ მიაპოვე. ესე დაი გოგძოლა, ძალიან მაგრამ იყო. ხელი აწიეს. აი ეგრე. ხოლა ჭამაგუშოთ და ძაცი შეფარ. აი ეგრე. აი ბიჭი, აი ბიჭი. ესე. ვიქნება. თავისუფლა, ჯაბო. ვალა, ვალა, bien ça. შეუტია, უიცი, ნახე, ნახე. ვალა, c'est bien. Ciao, ciao. Ciao, ciao. C'est bien en bas, c'est bien. Карга იგებს ელები. აი. იონგოჩინა. დაკნა უნდა მერე იქ. Démarrage de la quatrième reprise. Nous avons dépassé la moitié de ce combat. Soutenez-les, mesdames et messieurs. Ils ont besoin. Match extrêmement important pour Hugo Le Gros. Et enfin, notre ami géorgien, Méli Chichi, doit impérativement aussi remporter ce combat. Go. Okay. Go. Okay. Lève tes mains en bas. Retiens, retiens, retiens ta main. Allez,
ნახელი გავიდა გვერდები. აი ეს ოჩა, აი ეგეთი მოძრავე, აი ესე. აი ესე რათა, ის არაფერს არ აკეთებ, მაგრამ გავიდა ერთი წინაფერი შეგიძლია. გავიდა ერთი წუთი არაფერი გაიკეთებიო. აჩვენე წინაფერი. აი ეს ოჩო, აი ეს. აჩვენე წინაფერი. აი ეს, არ თანარა, არაფერი არა. აი გო. არ დაი დაგმთავარი. აი ოჩა, მალაბი. აი ძეთემა, ლეთემა. ოჩა, ოჩა, ჯაბა. ლეთემა. დოლა სიგებ, ჯაბა, დოლა სიგებ არ გააფჩო ესე გაატარე. ოჩა, აი ესე. მერე მაგისმერე. აი ეს. აი კაცი, აი კაცი, ყველაფერი კარგია, აი ეს. ოღონდ თუ თვით. იგარო ხა, ჯაბო. ოჩა. ამბა, იო, ამბა. ხარატაა, ამბა. ლეთემა. აი ბიჭი ხარ, აი ბიჭი ხარ, აი ესე გადის დრო, ამ დრო ამას გავიდა ნახევარი უკვე. არე, აი ესე. ის უკვე კარგად იყო. აი ესე მარაბის გადი. ხო, დაიჭირე. ჯიგარი ხარ. აი ესე. ეთემაგო. მოკდა. ზოლა მიყავს კარგად ჯაბა. იგებ ზოლა. აი ესე არაფერს არ აკეთებ. სუბუკა, სუბუკა, აი ესე. ბა, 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 ჯუკუ. აი პროსტა ყარიხელი, სუბუკა ყარიხელი მოძრავი. გულა წავიდა. არ უნდა ზღალა დაიჭირე. ძალ ახლო მაგრები დაიჭირე. არ გადავარდი, არ გადავარდი. არაფერი არ არის, დაიღალა უკვე ეგეს, ხო ხედავ ვერაფერს ვერა. ოჩა, აი. მისი, გამოვარ. ოს ბიჭო, რა სიყურები ახეთი? ბიჭო, რა გაკეთე? გამოუსი. აი ესე, ოჩა, დაიგე თავი. რა გაკეთე? რა გაკეთე? რა გაკეთე? აი გო. გული დაკი. აია, ჯაბა, აია. დაკი. ოჩა, აი ესე. მიდი, არიშე, არის, არის. ოღონდ მიდი ესე მურკუ განახელი. ოჩა, აი. უკანახელი დაამატება და. ჯაბა, ფოლას იგი ბარ გააფუჭო, ჯაბა. დაიგანა ეგეც, ხო ხედავ ვერაფერს ვერ აკეთებს, რა. მეღა ვაშკაცობა მეტი. თუ რა სხვა ახლა? მეტი ვაშკაცობა, ჯაბა, მეტი. ესე აი დავიდა, ხო ხედავ, რა. ოჩა, აი ესე. ათი წამია დაშენი. გოფია მაგო. ესე. შეგენაცვალე, აი. შეგენაცვალე. აი ესე.